კერძო კომპანიების წარმომადგენლები ელექტრონული სატენდერო სისტემის ხარვეზებზე საუბრობენ შეპესეები, რომლებიც სხვადასხვა ტენდერებში მონაწილეობენ, ამბობენ, რომ შესყიდვების ეს ფორმა საბოლოოდ ხარისხზე მოქმედებს. ერთ-ერთი კომპანია, რომელიც დღეს აღნიშნულ პრობლემაზე საუბრობს, შეპესე მაჯაა. კომპანიის დირექტორი ამბობს, რომ იმისათვის, რომ ხარისხი არ დაიკარგოს სატენდერო პირობებში, კონკრეტული ზღვარი უნდა არსებობდეს და დაწესებული ნიშნულის ქვემოთ ფასის დაწევა შეუძლებელი უნდა იყოს. ჯამბულ პაქსაძე განმარტავს, რომ გაამარჯვების სურვილიდან გამომდინარე კომპანიები კონკრეტული სერვისის შეთავაზებისას არარეალურად დაბალ ფასს ასახელებენ. ეს კი შედეგზე უარყოფითად აისახება. მათ შორის დასაქმებული პირების ხელფასზეც, რისი გაკონტროლებაც შეუძლებელია. რას პასუხობენ შენიშვნას მერიის საფინანსო სამსახურში მომდევნო გამოშვებაში მოგითხრობთ. აბსოლუტურად გამჭვირვალეა ტენდერები. ეს არის საუკეთესო ვარიანტი. მაგრამ სავაჭრო ფასის, როცა სავაჭრო ფასი იზღებს ვაჭრებას და აგდება ფასის საქმეს, ეს არის ცუდი ვარიანტი. რაღაც ზღვარი უნდა იყოს, რომ გაჩერდეს ადამიანი, კომისია უნდა იყოს იმისთან, რომ შეაფასოს, რომ აი როგორ შეიძლება, რა ფასზე შეიძლება ბოლოს და ბოლოს ზღვარის დონის დაგენება. თან არის ზოგიერთი ტენდერი, ნახევრდება ფასი. კი, შეიძლება მასალა ქონდეს ადამიანს. ის ან ხელფას უკრებს მუშას, ან რაღაცა ხდება, მოქმედებს, აუცილებლად მოქმედებს ხარისხს